ამას დიდი ტყუილა სიბინძურე მე დიდი ხანი არ მომისმენია. თუ მაპასუხებინებ, გიპასუხებ. თუ არა შეგიძლიათ გააგრძელოთ ინგა გრიგოლიას გზა და დატოვოთ აკაურობა. ეხა ეს ერთი. მეორე. ესეთ მამუკა არც მამუკა ბახტაძეზე არ ყოფილა საუბარი და არ ყოფილა მის პერიოდზეც კი საუბარი, რომ რამე მინიშნება ყოფილიყო. იყო ერთადერთი საუბარი, რომ იმ შეხვედრაზე მყოფმა ადამიანმა პირწმინდად მოიტყუა, რომ აი ეს რა წერი არის პირწმინდად მოტყუება, პირწმინდად მოტყუა. კი, პირდაპირ ერთში მოიტყუა. თქვენ არ გითქვამთ, რომ თქვენი წინამორბედი ამდენს უნდა იტყუონ? მა ეგენი ვის რომ მინისტრებსაც ამით აშანტაჟებდნენ, ის გააგზელონ შანტაჟი. გადაიხადონ გასასახადი და იტყუონ რამდენიც უნდა. უბრალოდ ჩაიხედონ თავის გულში და ზუსტად ისიან და ვერ ამ ტყუილებს გამორისხულია რომ გადაშიშდება ის ბატონო, ეს ტყუილი რა შიშჭირდება? აი იმას ხედავ რომ არ გადაიხადოთ. ჩვენ ვთქვით რომ 1 ოქტომბრიდან ყველა ძველმა ახალმა ვალი ვისაც ქონდა ვისაც არა დავიწყოთ გადახთა რომ იგივე სიმახინჯე არ გავაგზელოთ და ძველს უპასუხოთ ახალი გრაფიკით. ჯერჯერობით თანხმობა მიღწეული არ არის. გაირკვევა 10 იქნება 7 თუ 5 გაიგებ. ნორმალური თავისთავად რომ ვალი დაგროვდა არ არის და ეხა შეთანხმება რამდენწლიანი იქნება ეგ სხვა თემაა. ვითხარით 2010 წლის ჩამოწერა, 2012 წლის ჩამოწერა. წადით გამოიკვლე და აგებინეთ პასუხი. საერთოდ არ მაინტერესებს.